საზოგადოებას. ხედავ რომ ხალხი მოდის იმის გამო რომ ჩემშვილს დაეხმარო. Да, висат сгенсвис чеми хман. Да хედაт чемшвис. Хаут ро ყველამ გამოუწოდოს დახმარების ხედვით. თავიანთი ნიჭით და სწორედ ამიტომ მოხდნენ დღეს ამ სცენაზე. ძალიან დიდი მადლობა მინდა თითოეულ თქვენთანგანს გადაუხადო და ჰელცენტროს გადაუხადო. რა განთავსებული. Да ეს ხელები დაიწვა ბავშვმა, ზედ ისე დაიმთვრა 16 song about you. Why now you have longer pains? The limb is bad, I hope you're gonna be fine. Roll on. I'll be your honeybee. We're all alone now. You don't know how. What do you want to start with? Okay, tell me why. ეს საღამო ყველაზე მაგარი გამოვა. გამოვა. მაჟინ თო მაესტრო. ერთად უბრალოდ მოდი ეს გაგისტო რომ მაშინ დაუჭირო გული რასაც ფასობს. ნიუმენტო თვითონ აღოსო. და გამოვა ეს საღამო ყველაზე მაგარი გუტები. ნიუმენტო რომ მაგარი ზელია. ჩემი ზელია. გამოვა ეს უბრუნდეთ ჩვენ იმ ქვეყანას ველები მე ისე ვნახე მაღალი დაე მათე 385 ლარი ამ დროისთვის ასე რომ დიდი მადლობა ყველას ამ დახმარებისთვის და სულ სამ დღეში დავურიცხავთ იმას პირად ანგარიშზე. ისე